მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის იშლება სალვადორ დალის ტარო, აი ეს დასტა. ულამაზესია ესეთი, ოქროს ყუთით. Salvador Dalis taro, aset temaze, risit tkma unda mas tkventvis da ras getqvit. Nakhot aba. Risit tkma unda, risit tkma surs mas da ras getqvit. Rogor khedavt tkven orives ertat, Salvador Dalis taro. Darchit videos bolomde, miquret misminet, sheleba tkveni qot is adamiani visedats გაჟღერდება ეს ინფორმაცია, ვისაც წაადგება ეს ინფორმაცია, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ნახოთ აბა. ვისი თქმა უნდა მას და რას გეტყვით უახლოვეს დღეებში. როგორ ხედავთ თქვენ ორს ერთად? Ხედავთ თქვენ ურს ერთად. ვისაც აინტერესებს ახლა ეს თემა. ვისაც აინტერესებს ისინი მიყურებთ ხო ესია. აი წარმოიდგინეთ ახლა თქვენ რამდენი ხართ. ეს რამხელა ენერგია მოდის ახლა ტაროსკენ. და მე მაწვდის ამ ენერგიას და ამ ფიქრებს ვკითხულობ მე ტაროდან. პიროვნება რომელიც თქვენზე ფიქრობს, პიროვნება რომელიც შეიძლება ითქვას რომ კვდება თქვენზე ფიქრით. Განცდებშია, საშინელ განცდებშია. Არ უნდა თქვენი დაკარგვა. Ეს პიროვნება ჩანს დღეს აი ამ ურთიერთობის გარეთ. Და ის შორიდან გიგზავნით თქვენ აი ამ ფიქრებს. რაღაც უხილავი ენერგეტიკული ძაფებით არის თქვენთან დაკავშირებული. Კარმული ურთიერთობა. Გარკვეულწილად ტოქსიური ურთიერთობაც არის. Ძალიან მეყვარს ეს გამოთქმა ტოქსიური ურთიერთობა. Აქამდე არ იყო ამ ბოლო დროს ძალიან ხშირად არის ტრიალებს ეს მეტყველებაში რაღაც ტოქსიური ურთიერთობა მართალია. Პირდაპირ ასახავს აი ეს სიტყვა ტოქსიური ზოგჯერ აი ურთიერთობას რაც ყალიბდება ხოლმე ქალსა და მამაკაცს შორის. Ეს არის ტოქსიური ურთიერთობა. Რომელიღაცა მხარე არის სუსტი რგოლი ამ ურთიერთობაში. Რატომ იყო კონფლიქტი? Იყო თუ არა ეს კონფლიქტი გამოწვეული დიდი სიყვარულისგან? თქვენ როგორ ფიქრობთ? დიდი სიყვარულისგან და ეს არის თვითმკვლელი სიყვარული. Რაღაც ისეთი სიტუაცია ჩანს აქ. Ვნახოთ ახლა როგორ ჩანს თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. Პიროვნება ასე დარდებშია უთქენოთ. თქვენი გრძნობა ამ პიროვნების მიმართ ვნახოთ. Თქვენი გრძნობა ამ პიროვნების მიმართ. თქვენთვის პრიორიტეტული რა არის ამ პიროვნებაში? გულახდილად რო უთხრათ თქვენს თავს. Რას ხედავთ მის ამ პიროვნებაში, რას ხედავთ? თქვენთვის რა არის მნიშვნელოვანი? Უფრო მატერიალური მხარე? Მას გულით უყვარხართ თქვენ? Თქვენ კი მასში მატერიას ხედავთ? მას უყვარხართ გულით. Ვნახოთ მას რისი თქმა უნდა თქვენთვის. Რა არის ეს რისი თქმა უნდა? იცით რა, ცოტა ისე გამომივიდა ახლა. Თქვენ გჭირდებათ ეს პიროვნება. Გინდათ დაარქვით ფინანსური მატერიალური ინტერესი, რაც გინდათ ის დაარქვით, მაგრამ თქვენ ეს პიროვნება დღეს გჭირდებათ ძალიან თანაც. მაგრამ პიროვნება დღეს არის გამდგარი თქვენგან. Იმიტომ რომ რაღაც გაუსაძლისი გახდა მისი ყოფნა ამ ურთიერთობაში. Თითქოს ამ პიროვნებას რაღაც შეუჩნდა, რა ვიცი, დემონი შეუჩნდა თუ რა არის, რაღაც დისკომფორტი შექმნა ამ ურთიერთობაში. თქვენი ურთიერთობის აღდგენისთვის რაღაცა გზა უნდა არსებობდეს. Და ალბათ სავარაუდოდ მე მგონი ორივე მხარე ეძებთ ამ გზებს. რა გზას უნდა დაადგეთ, რომ ეს ურთიერთობა რაღაცნაირად განახლდეს? რისი თქმა უნდა ამ პიროვნებას? რისი თქმა უნდა ამ პიროვნებას და
Kindat gachvenot. Ampironebas tkventvis imis tkma unda rom is ubralot utkvenot bedneri ver ikneba. Mis chovrebashi ratsvlilebebi moxteba utkvenot vnakhvt. Mis chovrebashi tsvlilebebi moxteba priad uarqopiti negativuri. Danarcheni tkven titun gansazgvrat ekha utkvenot rogor ikneba es pirovneba. Tkven tu ar gindat am pironebis gatsirva, da vitsi iqavit ase tsalt-tsalke. Moklet raz getqvit momavalshi es pironeba. Raz getqvit momavalshi es pironeba. Es pironeba shemodis tkven tskhovrebashi, ragats tsamakhalisebeli, titkos unda ro gachvenot. Gachvenot ragats ro ai mes shemitslia. Unda ro ragatsnairat mogatsorot tavi da titkos ubrundeba am urtiertobas da vnakhot da chans kidevas tkveni ertat qokna inakhet titkos brundeba am urtiertobash es pironeba magram ekhom tavari is ari rom erti tsamit ameps avighet da ise davsal shekitvas რამდენად ხართ თქვენ ერთმანეთისთვის შექმნილი ამ ქვეყნად? Რამდენად ხართ თქვენ ერთმანეთისთვის გაჩენილი? ნახოთ, აბა, შევეკითხოთ. ძალიან ისეთი სიტუაცია. Ragats ganakhlebis shansebi gaqt tken am urtiertobis. Es urtiertoba pekhze unda dadges. Da es tkvenzia damokidebuli. Rogorc tsamakhalisebeli am urtiertobis chans finansebi. Ragats gamonateba chans finansuri zalyan kargi nakhet. Ai. Tuzis monetebi gamochta. Finansuri gamonateba tken tskhovrebashi. Rats tsaakhaliseb svatashoris tken sherigebas. Motivația, ca gici de batet mai tis, mi martra gatsum, ganagzotul tirtoba, ertat. Nahot tkenșoris, krznobis ahtgena, sikvarulis ahtgena. Sikvarulis ahtgena. Rats, paktiura, ce-i arsulzev sau brutehla, romeli gatsam hare, arisak tazara lebuli. Romeli gatsam hare, ak. Romeli gatsam khari ak erideba urtiertobis gagzelebas titkos aruda titkos ukanixevs urtiertoba romelits saqiroebs ganakhlebas reabilitatsias reanimatsias mkurnalobas ai zustat es aris samkurnalo urtiertoba psikhologis chareva saqiro rom tkveni urtiertoba gajansaxtes gajansaxtes an eklesiu eklesia an mozvari an psikhologi midit ori vertat psikhologtan isaubret ra gakvt ertmanetan gasaqopi ra aris es raze vertan khvdebit aris gznobebi magram tan ar gindat ertat tan ar shegizliat ertat tan gindat ertat qopna ais aris roitqvern არ ვიცი, ერთმანეთის სურვილი თან რაღაცნაირად დათრგუნულობა, თან სევდა დაყვება ამ სიყვარულს, ამ ურთიერთობას. Როგორ მოსწონს სამყაროს ეს თქვენი ურთიერთობა, შევეკითხოთ აბა. Როგორ მოსწონს სამყაროს ეს თქვენი ურთიერთობა? Mamakasis mkhridan chans didi survili. Kalbatonis mimart zalyan didi survili chans siqvaruli. Modit nu daamtavrebt am gznobas, imito ro aseti siqvaruli, aseti urtiertoba ishviatia, kho? Mamakatsis gznoba chans, uradgeba chans da
ძალიან წერტილს ნუ დაუსვათ ახლა ხო? Ნუ გადაუსვათ ხას. იმიტომ რომ მისი გრძნობების ხაზის გადასმა ეს ნიშნავს რომ თვითონ ამ პიროვნებას გადაუსვათ ხაზი. Მისი გრძნობების ხაზის გადასმა ნიშნავს რომ ამ პიროვნებას გადაუსვათ ხაზი. Ეს პიროვნება არ არის დასაკარგი მისი გრძნობები ჩანს. Ხშირად ვერ ნახავს ქალი და ვერ იგრძნობს ასეთ სიყვარულს მამაკაცისგან. Თქვენი გადასაწყვეტია, ეს არის ტაროს ინფორმაცია. Ზოგადი გაშლები მდინარეობს და ვნახოთ რა ეშველება ამ ურთიერთობას. Შეკითხვაზე პასუხი, რა ეშველება ამ ურთიერთობას ვნახოთ. Რა განკურნავს, რა ეშველება ამ ურთიერთობას. თქვენი დაწყებული საქმე ბოლომდე უნდა მიიყვანოთ. აქ მამაკაცის მხრიდან ისევ ჩანს სურვილი, მაგრამ ქალის მხარეს რაღაცა ხდება, ქალის გონებაში რაღაცა ხდება. რაღაც ნეგატიური აზრები. სიყვარულის ხაზი მიდის ზევით, მაგრამ შუაში რაღაცნაირად ბევრი დაბრკოლებებია. ღვთისმფარველობა გაქვთ. Და შუაში ძალიან ისეთი დამსგუმელი არკანი ამოვიდა, რაც პიროვნებას კლავს ფაქტიურად სულიერად. Აი აქ რა მოხდა თქვენ შორის, ეს უკვე თქვენიცით, რაღაცა კონფლიქტის შედეგად ხდება ამ ადამიანის გულის ტკივილი. Აი ასეთი სიტუაცია. ყველაფრის შველა შეიძლება, სანამ ცოცხლები ვართ, თავარია იყოს სურვილი, ურთიერთობის აღდგენა შეიძლება, პიროვნების დაბრუნება შეიძლება, თავარია იყოს სურვილი, ნება. ამ ადამიანის დაბრუნება თქვენთან, მოდით დავსვათ ეს შეკითხვა და ასე დავასრულოთ. ამ ადამიანის დაბრუნება თქვენთან. Ეს ადამიანი არის თქვენი ბედი რა. თქვენი ბედია. ფორტუნა. ეს თავს ვერ დაგანებებთ თქვენ. თქვენ თუ ხელოვნურად მოახდენთ მის ჩამოშორებას თავიდან, ეს ადამიანი დაიღუპება. აი ესეთი სიტუაცია, ჩემო კარგო. თქვენ ხართ ერთმანეთის ბედი, ამიტომ ეცადეთ რომ რამენაირად გაალამაზოთ ეს ურთიერთობა. Და ამის შანსი გაქვთ თქვენ. Mai să jamțel da cargat gamqopot. Didi madloba ro miqure, didi madloba ro isminet. Tken imqopebodit taros arxze, chemtan ertat da taro Salvador Dalistan ertat. Gamoxate tkeni madlireba, moizonet video kvemot da atskapet, titoli tkeni madlireba. Aris chemtvis ogor tsamakhalisebeli, tarostvis ari autsilebeli tkentvis da taros არხის წარმატება განვითარებისთვის. Რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გარშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343 და მირეკეთ და მიმესიჯეთ დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო ნებისმიერ საკითხზე. თქვენ იქნებით ამ ინფორმაციით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული. გაიგებთ რა ხდება ურთიერთობაში. Ტოქსიურია თუ კეთილია თუ როგორი ურთიერთობა, როგორ ურთიერთობაში გიწევთ ყოფნა, რა ეშველება ამ ურთიერთობას, მოსწონს თუ არა სამყაროს ეს თქვენი ურთიერთობა, რას გირჩევთ სამყარო ამ ურთიერთობაში დარჩენას თუ გასვლას და ათასნაირ შეკითხვაზე მიიღებთ პასუხს. ტარო ხო ჩვენი მეგობარია, ის ჩვენ გვეხმარება, თუმცა ამ ყველაფერზე ჩვენშივია პასუხები. ჩვენ უბრალოდ რაღაცნაირად ტაროდან ველოდებით დადასტურებას. ასე. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.